მიიღებს თუ არა ჯანმრთელობის დაზღვევას ყველა ოჯახი, როგორია მთავრობის ახალი ინიციატივა და რამდენად დაეხმარება ხალხს ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილება. რა პაკეტია სასურველი საზოგადოებისთვის? ამ საკითხებით ახალი ამბები დაინტერესდა. ნახეთ მარი აშუღაშვილის სიუჟეტი. მთავრობის ინიციატივით 1 ივლისიდან საქართველოში მცხოვრები ყველაპირის ჯანმრთელობის დაზღვევა ამოქმედდება. რამდენად დაეხმარება ხალხს სახელმწიფოს ახალი ინიციატივა და რა შენიშვნები აქვს საზოგადოებას? თელაველები ამბობენ, რომ დაზღვევა მათთვის მისაღებია, თუმცა უკეთესი იქნება, თუ მთავრობა არამარტო გადაუდებელ, არამედ გეგმიურ ოპერაციებს და მკურნალობასაც დააფინანსებს. არ დაგჭირდა და თქვენი აზრით გათვალისწინებული უნდა იყოს გეგმიური ოპერაციებიც? რა თქმა უნდა, რატომ უნდა იყოს გათვალისწინებული? რა იმიტომ, რომ ჩვენ უჭირს ადამიანს მარტო ნუ მიცემ იმ ბარათსა, რაც მისის არა მაქვს მე დაზღვევა. მარტო მომაკვდავ სხვა უნდა დახმარება, ხო სწორია, ეს გადაუდებელია, უკვე მომაკვდავი და ის არის ძალიან გაჭირებული და ის გეგმიური ოპერაციაც რომ არის, ისიც წესით უნდა იყოს დახმარება მაგაზე, ჩემი აზრით. სოციალური მომსახურების სააგენტოს კახეთის ფილიალში აცხადებენ, რომ საყოველთაო დაზღვევის პირველი ეტაპი უკვე განხორციელდა. 1 ივლისიდან კი მეორე ეტაპი დაიწყება, რომლის ფარგლებშიც გადაუდებელი ოპერაციების გარდა გეგმიურიც დაფინანსდება. მეორე ეტაპი ოპერაციებთან ერთად სხვადასხვა სამედიცინო მომსახურებებსაც ითვალისწინებს. მეორე ეტაპი იწყება 1 ივლისიდან უკაცრავად, რაც ითვალისწინებს გეგმიური ქირურგიული მომსახურების ჩარტა სამ პროგრამაში, ანუ იმ დაავადების მკურნალობას, რომელთა ოპერირება შეიძლება გადაიდოს 24 საათით და მეტით. შეიძლება იყოს საზოგადოების თეატრია, შეიძლება იყოს უამრავი სხვა ონკოლოგიური პათოლოგია, გინეკოლოგიური დაავადები და ასე შემდეგ, ტრავმატოლოგიური დაავადები და ასე შემდეგ. პლუს ამას ემატება გეგმიური ამბულატორიული მომსახურების სხვა კომპონენტებიც, გარდა ოჯახის ექიმის და სისხლის საერთოანალიზის და შარდის საერთოანალიზის, ეს არის ვიწრო სპეციალისტების მომსახურება, ექოსკოპიური მომსახურება, რენტგენოლოგიური მომსახურება. 100%-ით დაფინანსდება თუ არა საყოველთაო დაზღვევით გათვალისწინებული ყველა მომსახურება, ან რა კატეგორიის ადამიანები მიიღებს ღებენ შეღავაც ჯერჯერობით უცნობია. დებულება კი, რომელშიც საკითხის დეტალები დაწვრილებით არის ასახული, უახლოეს მომავალში დამტკიცდება, რის შემდეგაც დაზღვევასთან დაკავშირებული ყველა ინფორმაცია მომხმარებლისთვის ხელმისაწვდომი გახდება.